რა როლი აქვს ამ პროცესში, ანუ კრიზისიდან გამოსვლის პროცესში, იმუნიზაციის პროცესში? უმთავრესი. დღესდღეობით აი ორი აზრი არ არსებობს. იმუნიზაცია ნებისმიერი ქვეყნისათვის, განვითარებული, განვითარებადი თუ რა სიტუაციაში მყოფნი, პირველი აუცილებელი მომენტი არის იმუნიზაციის პროცესი. აი საქართველოსათვის მაგალითად და ნებისმიერი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია როგორც რეკომენდაციას აძლევს, ნებისმიერი COVID-ისაგან განსაზღვრული კრიზისის, განპირობებული კრიზისის დაძლევისათვის აუცილებელი არის მოსახლეობის დაახლოებით 60% უნდა იყოს იმუნიზირებული ამ ვაქცინით.